პროექტი ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკაში საქართველოში უკვე მე-6-ად დაგრდება. კონკურსი მიზნად ისახავს პროფესიული და ეთიკური ჟურნალისტიკის მხარდაჭერას. წელს პრიზები 7 კატეგორიაში გაიცემა და პირველ 6 ადგილზე გასულ მონაწილეებს ფულადი პრიზები გადაეცემათ. ხება ამ კონკურს ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკისთვის ვაცხადებთ 2012 წლიდან მოყოლებული. ეს კონკურსი წელსაც მეორდება და თან ემთხვევა მსოფლიოში პრესის თავისუფლების დღეს. ჩვენ კონკურსი გამოცხადებული გვაქვს 6 კატეგორიაში და შესაბამისი პრიზით იქნება უზრუნველყოფილი. ეს პრიზები ძირითადად გაცემული იქნება ჟურნალისტიკური საქმიანობის მიხედვით. გადაწყვეტილებას იღებს დამოუკიდებელი ჟიური. პრიზის ოდენობა არის დაახლოებით 3000 ლარი თითოეულ კატეგორიაში. ერთ-ერთი კატეგორია, რომელსაც კონკრეტულად ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია გასცემს პრიზს, ეს არის მე-7 კატეგორია. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ დააწესა თავისი პრიზი, რომელიც მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ტრადიცია წელსაც გრძელდება. ამ კონკურსში პრიზის დაწესება პირდაპირ ეხმიანება ჩვენს მანდატზე, რომელიც გულისხმობს სიტუაციის სტაბილიზაციას.